ჩემისათვის, დედა ჩემი, ნიკუშასათვის, ფილია ჩემი, ორმიკესათვის, ლუკასთვის, ერეკლესათვის, ინატინისთვის, ჰეთისთვის, დავითისათვის, მარის ჩემი, ლევანისათვის, ლაშასთვის, ნიკოსთვის, მარისთვის, შვილია ჩემი, თეკლასთვის, დაარის ჩემი, ლიზასთვის, ზურასთვის, დაგოსთვის, ლექსოსთვის, თემურისათვის, ეასთვის, ნინისთვის, ნიასთვის, ანის, მარიამისთვის, დაგოგუა რათიასათ დავითისათ ფილია ჩემი რატო ვარ ჩემში with
ეს არის საქართველოს შეიარაღებული ძალების დროშა. Და მე ახლა ბიჭებთან მაქვს სათხოვარი, რომ იქნებ სცენაზე ამოხვიდეთ ყველანი. მეოთხე მექანიზებული ბრიგადის 43 მექანიზირებული ბატალიონი. შევხვდეთ. Арвиц, мец вегав лапарако, пута. Арвиц, теси гуак есети, чентан конкурсу. დიდი მადლობა ლევანს, რომ ბიჭების გვერდში დგას და ბიჭებს იმისთვის, რომ ლევანის გვერდში დგანა. გენაცვალეთ. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო საოცრად ემოციური. რა თქმა უნდა, ცრემლის გარეშე არ ჩაულია და ვფიქრობ, რომ გულგრილი ნამდვილად არავინ არ დაგტოვათ. ვფიქრობ, რომ შესაბამისად ჩვენი ჟიურის წევრებსაც ძალიან ემოციურ ფონზე ექნებათ, ესე ვთქვათ, კულები დასაწელი და ამიტომ მე დავიწყებ ბასასგან. მოკლედ რო ვთქვათ, მე ერთ პატარა შემაჯამებელს ვიყვი გაგვაფუჭა, მაგრამ ძალიან მე კიდე ორ მაგად გავფუჭდი, იმიტომ რომ მამაჩემის ტექსტია და ორჯერ ამაღელვებელი. ქეთს მიხრით ჩვენი ქართული ჯარის წინაშე, რაც ყავდა, რაც ეხლა ყავს და რაც ოდესმე გვეყოლება. უდიდესი მადლიერებით, დიდი სიყვარულით. აი მარადიული პატივისცემა მინდა ჩემი დავადასტურო ჩვენი ჯარისკაცების მიმართ. ლევანს და ნინის არაჩვეულებრივი ბიჭი ხარ, ძვირფასო ლევან და არაჩვეულებრივი გოგო ხარ ნინი. ფანტას, ნუ იმაზე ქულებზე გასაგებია არც არის. ნუ ეს თავისთავად. ძალიან დიდი მადლობა. დია. მომკალით, ხო? კი. ლევან, ნინი, ყოველთვის აი მინი სპექტაკლს უყურებ. ეხლა ეს იყო რაღაცა, მაყურებელს ვერ მოატყუებ, ხო ესეა, ხალხი? გული გამიხედეთ, გავგიჟდი, აღარ შემიძლია. ათი. იყურა. იყურებდი როგორი წინდა გიცხა? ხო, არა, უბრალოდ მე ერთ რამეს ვიტყვი, ეგეთი რამეების გაკეთება აუცილებელიც არის და თან არ შეიძლება რა, ხო, ანუ დაგვისკდა ყველას გულები. ათუ ნამას. ათი ქულა. თეონა. არის რაღაცეები ცხოვრებაში, ჩემ ცხოვრებაში, ჩემ კოორდინატების სისტემაში, რასაც ვერასდროს ვერ შევაფასებ. დღეს თქვენი გამოსვლა იყო აი ამ კატეგორიაში. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა შევაფასო თქვენი 12 ტური, რაც უშუალოდ მე შემეხო. მე მინდა გავიხსენო ყველა ეს ტურები და მოგიხადოთ მადლობა. ლევან, პირველ რიგში შენ. შენიყავი ერთადერთი კონკურსანტი, რომელთანაც არ მქონია
არანაირი საქმეების გარჩევა არასოდეს. Შენ არ შეკპარვია ჩემ პროფესიონალიზმში, არასოდეს ეჭვი, რისთვისაც უღრმეს მადლობას გიხდი. ჩემო კარგო, არასოდეს არ დაგიწევია ნამდვილი მამაკაცის გრადუსი, ერთი გრადუსითაც კი. ბრავო. ხულა. ნინი, შენ დიდი მომავალი გაქვს. 10 ხულა და ჯამში 40 ხულა. რა თქმა უნდა, ამაში ეჭვი არავის არ ეპარებოდა. მე მინდა ჩვენ ჯარისკაცებს უღმესი მადლობა გადაუხადოთ. კიდევ ერთხელ ქეცვიხრი. თქვენ წინაშე ჩვენ ნამდვილად საიმედო ხელში ვართ. დიდი მადლობა ბიჭები. და ეხლა კი ანუ კი შემდეგი წვილი სცენაზე. ძალიან ემოციური შესრულება იყო, სიმღერა რომელმაც მთელი დარბაზი ააჭირა ყველა მონაწილე ჩვენი ბილანის ოთახში და ალბათ ძალიან ბევრი ტელემაყურებელიც. თუმცა